გრადუს ტესტების დრო არის და ბატონი ვახო მოვიდა დეფენდერით რაღაცა განსხვავებული გეგმა მაქვსო და რა გეგმით ვართ? არაფერი, ნუ მეორედ ვცადობ. მოკლედ, რამდენი გრადუსით ვიწყებთ? 18 დავიწყე. მზად ხარ? იმედია ბლოკები გაქვს, რა ზად ჩართული გაქვს. ო, ძალიან კაი, ძალიან კაი. ახე როგორ დახვეწილ. აე, ვითომ არაფერი. ესე იგი, უკვე პირველ ადგილზე ხარ ბატონო ვახო გამომდინარე იქიდან რომ იმ მანქანა ვინც 58-ზე ავიდა, ესე მარტივად არასულა. всё. 59 მივდივართ რეკორდზე. ისე. რანაირად მარტივად და იმდენად მარტივად მიდის, რომ ექშენი არ არის. ბატონო ვახო, მუღამში რატომ? აი ეს როგორი მანქანა არის, ყველაფერი მუღამი დამიტანე. ყველგანაც. წავიდეთ კიდევ ახლა. 60. აბა რა უნდა. 60. მოკლედ ეხა მე გეუბნებით რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი აქ არის ერთ-ერთი საბურავები. საბურავების მიზეზია. თუმცა ბატონო ვახო, 59-დან აღვი. კი, ჩართო. მე აჰა, მე თვითონ? რა თქმა უნდა შენ თვითონ. ვინ იქნება შემდეგი, ვინც აი ამ მანქანას გაუწევს კონკურენციას? მოკლედ, ჩვენი ახალი ჩემპიონი არის ეს.